კარგი. არ სადაც არ წავალ, 9 თვე აქ მოვდივარ, ძლივს მოვედი და ეხლა სად ოღონდ მე მოვედი პირველად და ალბათ 9 თვე მენიშნა. უკანასკნელად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჩემს შენთან სტუმრობას აქვს ჯადო ან თვალი თუ რაღაცა, ვისაც გჯერათ თუ როგორ. არ მაჯამა რა. სულ როდესაც ოთარ ტატიშვილის გადაცემაში სტუმრად მეპატიჟებიან, იმ დილით რომ ვიღვიძებ, ყოველთვის თვალი მაქვს დაწითლებული და დასიებული. რაღაცის დღესაც დამემართა, ოღონდ მართლა. რო არ მოსულიყავი? რო არ მოსულიყავი, ვფიქრობ, რომ არ მაპატიებდი. ხო და მოვედი, ხო. არა, გაპატიებდი, უბრალოდ გაგჩეჩავდი. თუ მე ჯანმრთელობის ფასად მიჯდება. შენი გადაცემა მე თუ ჯანმრთელობის ფასად მიჯდება, ამიტომ მირჩევნია რომ მე ვიყო წამყვანი და შენ მოხვიდე ხოლმე სტუმრად. აჰა, გასაგებია. მე სხვანაირად ვიტყოდი. აბა გისმენ. შენ გადაცემაში სტუმრობა მე თუ ჩემი ჯანმრთელობის ფასად მიჯდება, შენ გადაცემა. ვაიმე დედა დედა. იცი რა, არ ველოდი და ვაიმე, არა და რაღაცა ხა იგივეს ვერ გიპასუხებ, მაგრამ ერთი მე წუთი ვფიქრობ, რომ შენი არ იგინება ჯანმრთელობის ხალხ ნუ არა და დებილოს არ ამბობს შუა ქალაქის გადაღების დროს. რას ამბობ ხა ცხვირი.